მოგესალმებით ჩემ არხზე და მინდა გიამბოთ თუ რა შემემთვა ამ დღეებში. იქნებ ჩემი არასასიამოვნო გამოცდილება თქვენ გამოგადგეთ და აიცილოთ თავიდან არასასიამოვნო შედეგები. ეს არის ჩემი მანქანა. 11 მარტს დავტოვე საკუთარ გარაჟთან ეზოში. რა თქმა უნდა, ეზოში იქნებოდა აბა სად სხვაგან. ნუ გარაჟთან დავტოვე. შემოვედი ეზოში დაახლოებით 5:10 წუთს და 4:13 წუთი. როცა ჩამოვედით მე და ჩემი შვილი და უნდა წავსულიყავით სპორტზე და ასეთი მინით დამხვდა მანქანა. მნახველი არავინ არ არის. წესით მანქანას აქვს თავისი ქარხნული სიგნალიზაცია, მაგრამ არ ვიცი რამდენად ამუშავდა და იყვირა მანქანამ, ანუ ნამდვილად არ ვიცი. მინა არის, აი უყურებთ. ორიგინალია. აი ეგრე. იქნებ ვინმეს გამოგადგეთ და სამომავლოდ რამე ზომები მიიღოთ, რომ ჩემნაირი შედეგის წინაშე არ დადგეთ. შიგნიდან გაჩვენებთ, ანუ გარედან იმდენად არ ამჩნევია ახლა სად არის და როგორ არის დამსხვრეული და ამ წუთას გაჩვენებთ შიგნიდან თუ რა მდგომარეობაა. ეგ არის შიგნით თუ რა მდგომარეობაა. დღეს გადმოწვიმა და ამიტომაც არის ესეთი მტვერიანი მიწა, მტვერიანი გვაქვს ეს მინა. მოდმივად ვამტვერს ასრუტებ, მაგრამ ეს მინები ცვივა მოძრაობაში. და ყველაზე ცუდი რაც არის, ეგ არის, რომ 13 მარტს მოვიძიე ინფორმაცია კამერების შესახებ გვაქვს ტორტების საცხობი ტერიტორიაზე, რომელსაც უყენია ობიექტზე დაახლოებით 15 კამერამდე. და 11 მარტის იმ კამერაში, სადაც ჩანს ჩემი ავტომობილი, იმ დღის ჩანაწერი არის ამოშლილი ნაწილობრივ. ანუ ნაწილ-ნაწილ ვერ დავრთავ ახლა ამ წუთას იმ ვიდეოს, რა თქმა უნდა, ჩემი არ იყო, მაგრამ აი 5:21 წუთიდან აქვთ ამოშლილი 5 საათის განმავლობაში, მანამდე კი იმ დღეს, როცა ჩნდება მანქანა კამერაში, ის მოკლე მონაკვეთებიც ამოშლილია. ძალიან არ მომეწონა ეს სიტუაცია, მაგრამ ვერაფერს გავხდი. ამიტომ არ ვიცი, რამდენად გამოგადგება, გირჩევთ, რომ აუცილებლად დააყენოთ ვიდეორეგისტრატორი და თუ შეგემთხვევათ ღმერთმა დაგიფაროთ, მაგრამ თუ შეგემთხვათ ესეთი სიტუაცია, ხო და აუცილებლად რაღაც ზომები მიიღეთ, გამოიძახეთ, პოლიციაში აწუხეთ, პოლიცია ეგრევე დააყენეთ კამერა, რომ საკუთარი ვიდეო გაგაჩნდეთ. იმიტომ რომ კამერა იმდენი არ ჯდება, რამდენიც ზარალია შემდგომ. ამ წუთას მე ვერ ვშოულობ ამ ბოდიშით, ამერია ენა. ვერ ვშოულობ ესეთ მინას. ორიგინალი არის. ვიშოვე ერთ ადგილას, მაგრამ აქვთ უსენსორო მინა და ამ მანქანას აქვს სჭირდება სენსორიანი. მშვიდობიანი დღე ყველას, ამაზე დავასრულებ. კარგად იყავით.